თავი მეჩვიდმეტე. სული ჩემი შემოსრულია. მინავლებულია ჩემი დღენი. საფლავი მზად არის ჩემთვის. განამქირდავნი არ არიან ჩემს გარშემო და ჩემი თვალი მათ დაცინვას არ უმზერს. დამიცავი გევედრები. თავდებად დამითეკი შენს წინაშე. სხვა ვინ მიქომაგებს? შენ დაუკავე მათ გულებს გონიერება. ამიტომაც არ აღაზევებ მათ ამის მერე. ვინც ანგარებით გასცემს მეგობრებს, მისი ძეების თვალები დაბნელდება. ხალხის ზაიგავოდ გამხადე და პირში საფურთხებლად შევიქენი. წუხარებისგან თვალთ დამიბნელდა და აჩრდილს დაემსგავსდნენ ჩემი სხეულის ასოები. აღშფოთდებიან წრფელნი ამის გამო და აუმხედრდებიან მართალნი უკეთურთ. მართალი თავის გზას ჩაეჭიდება და ხელწმიდა უფრო განმტკიცდება. თქვენ კი მობრუნდით, მოდით ყველანი. ბრძენს მაინც ვერ ვიპოვი თქვენ შორის. განულეს ჩემმა დღეებმა, დაიმსხურა ჩემი განზრახვები და სურვილები ჩემი გულისა. ღამეს დღე დაქცევენ, ამბობენ, ახლოა ნათელი ბნელთან. თუ ველი შავეცს, როგორც ჩემ სახლს, თუ წყვდიათში გავიმზადებ სარეცელს, თუ ჩავძახებ სამარეს, მამა ხარ ჩემი, მატლს, დედა ხარ ჩემი და დაი ხარ ჩემი. სადღაა ჩემი იმედი და ჩემს სასოებას ვინი ხილავს? თან ჩამომყვება შავეთში, ნუ თუ ერთად განვისვენებთ მტვერში.